ბათუმის მერმა წინეს ახალწლოდ წმინდა ეკატერინეს სახელობის სათნოების ავანის ბენეფიციარები მოინახულა და მათ დამდეგიშობა ახალი წელი მიულოცა. ბენეფიციარებისთვის ხალხური სიმღერების შესრულდა. მოხუცება მათ მიერ შექმნილი ანსამბლის შესრულებით რამდენიმე ხალხური სიმღერაც შეასრულეს. ეს აქ სტუმრობით გაცილებით მეტი მივიღე პირადად მე და დარწმუნებული ვარ ჩემმა კოლეგებმა ვიდრე აქ გავეცით. რა თქმა უნდა დიდი მადლობა მინდა გადავუხადო შპს ავტოტრანსპორტის ხელმძღვანელობას რომლის ინიციატივა იყო ერთად მოვედით მიულოცეთ ჩვენ ზურფას მოქალაქეებს ახალი წელი და უსურვებ მათ ყოველივე საუკეთესო. მოხუცებისთვის ეს ძალიან დიდი სასიხარულო მომენტი არის როდესაც თავრობის წევრები იქნება სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები იქნება რომლებიც მობრძანდებიან ხოლმე და სიმღერით საჩუქრებით ესე გამხნევებენ და ეუბნებიან მათ რომ ისინი ყოველთვის ახსოვთ, ისინი ყოველთვის მათთვის მნიშვნელოვანი არის. ჩვენერი იყო ნამდვილად. ყველას მიულოცა დამდეგ ახალ წელს და შობას თელ საქართველოს. ერთვის ვურვებდი რომ ყველას ჯანმრთელობა ვქონოდეს.